83 ხმით 2-ის წინააღმდეგ სახელმწიფო აუდიტის ხელმძღვანელად პარლამენტმა ლაშა თორდია დაამტკიცა. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს ახალ პოსტზე მხარი მხოლოდ მმართველმა გუნდმა დაუჭირა. ოპოზიციის ერთმა ნაწილმა პროტესტის ნიშნად კენჭის ყრაში მონაწილეობა არ მიიღო. ხოლო უმცირესობამ, რომელიც ხდომათა დარბაში იყო, ხმა წინააღმდეგი მისცა. ლაშა თორდიას კანდიდატურა პარლამენტმა სახელმწიფო აუდიტორული სამსახურის გენერალური აუდიტორის თანამდებობაზე განხილვის გარეშე მხოლოდ კენჭის ხრით დაამტკიცა. ახალმა გენერალურმა აუდიტორმა არსებული კურსის გაგრძელების პირობას დადო, თუმცა განაცხადა, რომ პარტიათა ფინანსური მონიტორინგის სამსახურის მიმართულებით მუშაობას გააქტიურებს და სამსახურს სადამსჯელო ფუნქციების ნაცვლად პრევენციულ დატვირთვას მისცემს. მე ვაპირებ შევთავაზე პოლიტიკურ გაერთიანებებს, რომ გამართოთ კონსულტაციები იმისათვის, რომ მოხდეს სამართალდარღვევის პრევენცია და არ იყოს გამოყენებული იძულებითი ღონისძიებები. ლაშა თორდია პარლამენტმა ახალ თანამდებობაზე 5 წლის ვადით დაამტკიცა. მხარდაჭერა ყოფილ უმრავლესობის წევრს, მხოლოდ მმართველმა გუნდმა გამოუცხადა. მე ვფიქრობ, რომ ის ძალიან კარგად შეაფასებს იმ ვითარებას, რომელიც კონტროლის პალატაში დღეს არის და იზრუნებს, რომ ის რეფორმები, რომელიც დაწყებული არის მის წინამორბედის მიერ, პოზიტიური მიმართულებით განვითარდეს. ოპოზიციის ერთი ნაწილი ახალი გენერალური აუდიტორის დამტკიცებას პროტესტის ნიშნად არესწრებოდა, ხოლო უმცირესობამ, რომელიც ხდომათა დარბაზში იყო, ხმა წინააღმდეგ მისცა. ბატონ თორდიას კანდიდატურის განხილვისა და მისი დამტკიცების პროცესში პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღებას არც მე ვაპირებ და არც ჩემი თანაფრაქციელები. ბუნებრივია, მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ჯესეც კონტროლის პალატა, რომელიც ანგარიშვალდებული არის საქართველოს პარლამენტის წინაშე, უფრო მეტად გავს პროკურატურის სისტემას, ვიდრე კონტროლის პალატას. სახელმწიფო აუდიტორული სამსახურის ხელმძღვანელის თანამდებობა ვაკანტური მას შემდეგ გახდა, რაც ლევან ბეჟაშვილმა 4 წლიანი მუშაობის შემდეგ თანამდებობა პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა. გადაწყვეტილების მოტივად მშობლიური კახეთისთვის მეტი დახმარების სურვილი დაასახელა. ჩემი შინაგანი განცდა და ვალდებულებაც არის, რომ დღეს ამძნობედობის ჟამს გვერდში დაუდგე ჩემს კახელებს და დავეხმარო მათ. ყოფილი კონტროლის პალატა ახლა უკვე აუდიტორული სამსახური ბოლო დროს ჩატარებული თითქმის ყველა სოციალური კვლევის მიხედვით საზოგადოების დაბალი დობით სარგებლობდა.